თეატრში სამხატვრო ხელმძღვანელისა და მართველის თანამდებობების გაერთიანების საკითხს თელავის თეატრის მსახიობები ეხმაურებიან. მსახიობები გავრცელებულ ინფორმაციას მსახიობ ვანო იანტბელიძის სამხატვრო ხელმძღვანელად დანიშნვის შესახებ უარყოფითად დაფასებენ. თავად იანტბელიძე კი კომენტარს არ აკეთებს. ნახეთ თამარ ბოდებაძის სიუჟეტი. თეატრალურ წრეებში გავრცელებულ ინფორმაციას სამხატვრო ხელმძღვანელისა და მართველის თანამდებობის გაერთიანების შესახებ თელავის თეატრის მსახიობები გამოეხმაურნენ. თემურ ხუნაშვილი ამბობს, რომ აღნიშნული ინიციატივა რობერტ სტურუას უკავშირდება, რომელმაც კულტურის სამინისტროს ორი პოსტის შეერთება მოსთხოვა. როდესაც მართველზეა ლაპარაკი, მართველი შეიძლება იყოს თეატრის მართველი, ვთქვათ, თეატრთან არანაირ კავშირში მყოფი ადამიანის. ასეც ხდება, ხო, აბსოლუტურად სხვა პროფესიისა. მაგრამ როცა სამხატვრო ხელმძღვანელზეა ლაპარაკი და საუბარი, ის აუცილებლად თეატრალური უნდა იყოს და სულ მცირე რეჟისორი მაინც უნდა იყოს, რომელიც განაპირობებს აი ამ სამყაროს, აი ამ სფეროს მთლიანად. მთლიანობაში მე მაინც ამას ვუკავშირებ, რა თქმა უნდა, ბატონ რობერტ სტურუას ჩამობრძანებას რუსთაველის თეატრში, რომელიც მე ძალიან მიხარია და ძალიან სიამონებს, იმიტომ ეს არის სოფლიო მნიშვნელობის რეჟისორი და მისი ადგილი არის რუსთაველის თეატრი, არავითარი რუსეთი და არავითარი სხვა ქვეყანა. და აქედან გამომდინარე აი ეს პატარა კონფლიქტები, რომელიც შედგა აი იქ ამ თემასთან დაკავშირებით, უკვე ვრცელდება მთლიანად ქართულ თეატრზე. თეატრში მორიგი ექსპერიმენტის დანერგვას უარყოფითად აფასებს მთავარი რეჟისორი გოგი ჩაკვეტაძე და ამბობს, რომ ფუნქციებიდან გამომდინარე სამხატვრო ხელმძღვანელს მართველი ვერ ჩაანაცვლებს. ჩაკვეტაძემ კომენტარი სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტზე მსახიობ ვანო იანტველიძის დანიშნასთან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი თქმით, იანტველიძის წარსულიდან გამომდინარე კულტურის სამინისტრომ აღნიშნული გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს. რა მგონია, რომ ჩაანაცვლოს სამხატვრო ხელმძღვანელმა, იმიტომ რომ თეატრში აუცილებელია დირექცია, დირექტორი, საფინანსო განყოფილება აუცილებლად, ბუღალტერია და კომერციული დირექტორი იქნება, ეს მთლიანად დირექტორი, მენეჯერი იქნება თუ რაღაცა იქნება, დირექტორი უნდა ერქვას იმას და სამხატვრო ხელმძღვანელს თავისი ფუნქცია აქვს. რაც შეეხება ვანო იანტბელიძეს, ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი. და ეს არ დარჩება ესე რეაქციის და რეაგირების გარეშე. არ შე ვანო არის მსახიობი და უნდა იყოს მსახიობი. და რატომღაც ვიღაცები გინდა თუ არა ეციწებიან, მეხვეწებიან, ვინ ეხვეწება? დაჯექი შვილო და ითამაშე შენი როლები. რაღაცა წარმატებული მსახიობი ხარ თუ რაღაცა ხარ, შენ მსახიობობას მიხედე. მსახიობ ნინო კურტანიძის თქმით, ეს ფაქტი რეაგირების გარეშე არ დარჩება და თეატრში გაკეთებული ცვლილება უნაყოფო აღმოჩნდება. კურტანიძე ამბობს, რომ ვანო იანტბელიძის სახელს მისი ხელმძღვანელობის წლებში ფინანსური დარღვევები უკავშირდება, რომელიც ჯერ კიდევ გამოუძიებელია. მსახიობები აცხადებენ, რომ იანტბელიძის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობაზე ყოფნა მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახურის უფროსად მისი მეუღლის ფიქრია ყუშიტაშვილის დანიშნასთან ინტერესთა კონფლიქტს იწვევს. მე პირადად არ მივესალმები ვანო იანტბელიძის დანიშნვას სამხატვრო ხელმძღვანელად, მას არ აქვს უმწიკლო წარსული. ამას მე ვაცხადებ პირდაპირ ყოველგვარი ყველაფრის, აი ქვენა და რაღაცა გრძნობების გარეშე. პირადად მე მასთან ესეთი პირადული ურთიერთობა, არაფერი პრობლემა არ მაქვს. რა თქმა უნდა, მსახიობია და უნდა იყოს და რატომაც არ უნდა იყოს, მე რა უფლება მაქვს მის პროფესიას და მის პროფესიონალიზმს შევიყო, მაგრამ მისი არა უმწიკლო წარსულიდან გამომდინარე, ის იყო თავის დროზე სამხატვრო ხელმძღვანელი და საკმაოდ მძიმე ფაქტები დევს დღესაც ფინანსურ პოლიციაში მასთან დაკავშირებით დაუხურავი საქმედებს. აი ეს ძალიან ეჭვსბადებს. ვანო იანტბელიძე თელავის დრამატულ თეატრში სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობაზე 2001-2003 წლებში მუშაობდა. მანამ საკითხზე კომენტარი არ გააკეთა. იანტბელიძის თქმით, პრესასთან ამ ამბის გაჟღერებას მხოლოდ ოფიციალური დოკუმენტაციის გაფორმების შემდეგ აპირებს.